მსახიობი ანდრო ჭიჭინაძე ონისე ცხადაძე და ჯგუფურ ძალადობაში ბრალდებული კიდევ 9 პირი თბილისის საქალაქო სასამართლომ კვლავ პატიმრობაში დატოვა. აღკვეთის ღონისძიება დღეს გადაისინჯა. სხდომაზე ბრალდების მხარე ბრალდებულების კვლავ პატიმრობაში დატოვებას ითხოვდა. პროკურორების განცხადებით, მათი მხრიდან კვლავ არსებობს მიმალვის და დანაშაულის ხელახლა ჩადენის საფრთხეები. აღნიშნულს არ ეთანხმებოდა დაცვის მხარე. ადვოკატები ბრალდებულების მიმართ პატიმრობის გაუქმებას და მათი აღკვეთის ღონისძიების დატოვების გარეშე ითხოვდნენ. ადვოკატების პოზიციას დაეთანხმნენ ბრალდებულებიც. მათი თქმით, პატიმრობის გამოყენების საფუძვლები არ არსებობდა. ორი თვე გვაქვს დარჩენილი თუ რაღაცა იმ მისჯამდე, რომელსაც გადაწყვიტავენ თქვენ არა, იქ ზემოდან და მოგცემენ მითითებას. მანამდე იმ ორი თვით მაინც თუ შეიძლება და მე მგონი არის შესაძლებელი, რომ მე იმ ჩემ პატარა შვილიშვილებთან რო გავატარო ის, რო რასაც მომიჯნით, მერე ის 4 თუ 5 წელი იქნება, გულს მაინც დავიკმაყოფილებ. იმედი იმაში კი არ გამიცრუდა, რომ არ გაგვიშვით. არ აგიხსნიათ საერთოდ მტკიცებულება კი არა, არაფერი არ გვითქონდა. თუ წინა მოსამართლეების ნათქვამი უნდა გაიმეოროთ, თქვენ ფუნქციასაც ვერ ვხედავ. აი თქვენთვის კომენტარის თუ რამეს ალტერნატივას თავაზობთ სასამართლოს მოგისმენთ. ანუ ალტერნატივა რა, რატო ვართ საშიშები უნდა თქვათ მიზეზი. ის კი არ უნდა თქვათ წინა მოსამართლემ ეს თქვაო. იმ მოსამართლესაც არაფერი უთქვამს. და რაც შეეხება ახალი დანაშაული, ძველი რა არის, ვინ დავაზიანე, რა დავაზიანე, ამდენი ვაი მოწმე მოგყავთ და ერთს არ უთქვამს, რომ აი ამან დამაზიანაო. მიმალვა და ახალი დანაშაულის საფრთხე. ანუ ახალი დანაშაულის საფრთხეს, ანუ ლოგიკაში ვერ ვხვდები, ანუ ვთქვათ, აი მართლა ჩავიდნენ დანაშაული რა, ნებისმიერი რამე დანაშაული ჩავიდნენ. და მომისაჯეს 4 წელი. 4 წლის მერე რო გამოვალ. არ იქნება ეს საფრთხე ჩემთან. მით უმეტეს, რომ მე აგიხსნით მეგობრებო, რომ ციხე არ არის ჩემთვის გამოსასწორებელი ადგილი. მე ვარ პატიოსანი წესიერი მოქალაქე, რომელსაც არაფერი არ დაუშავებია არასდროს ცხოვრებაში. მართლა ბოდვა არის, აი ეს ბრალდება ეხა ჩვენ რასაც გვედავებიან, არის სასაცილო. რა ორგანიზებული დანაშაული, რა ვინ დააორგანიზა, ან იმ ადამიანებს რას ედავებიან, მართლა სირცხვილი არის. მთლიანად ეს საქმე არის აბსოლუტურად, არ ვიცი, შეკერილიც ვერ არ მგონია, მართლა ვერ ვხვდები როგორ შეიძლება შეიკეროს.